დავიწყებ იქიდან, რომ სრული სიგიჟე მოაწყვეს ზუგდიდში და მთელი ზუგდიდი აგინებს უბრალოდ დღეს მთელი ხუთი დღე არის, მთელი ქალაქი გადაკეტილი ჰქონდათ. უბრალოდ და მთელი ამ ხუთი დღის განმავლობაში ხანსნაიპერები, კინოლოგები, წარმოუდგენელი რაღაც ხდებოდა, უბრალოდ ფილმში გეგონებოდათ თავი, რა ზომები ჰქონდათ მიღებული, იმიტომ რომ უბრალოდ ერთი დუშკაბილიანი ადამიანი გამოსულიყო აქ და ელაპარაკა ის, რაც ელაპარაკა, ხო ხა? გუში რაც ილაპარაკა ბიძინა ივანიშვილმა, ჯერ იქიდან დავიწყებ, რომ ამ 12 წლის განმავლობაში არცერთხელ არ შემოსულა ბიძინა ივანიშვილი ზუგდიდში და სამეგრელოში და არცერთხელ ბიძინა ივანიშვილს ზუგდიელების პრობლემებზე არათუ არ ულაპარაკია 12 წლის განმავლობაში, გარდა სიღატაკისა, იზოლაციისა და გარდა უბედურებისა ზუგდიდისთვის არ მოუტანია არაფერი. აი, ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ადამიანი საოკუპაციო ხასთან არ მისულა და ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ანაკლია და გადმოხური რა მდგომარეობაშიც არის ეხლა, რომ 12 წლის მანძილზე უბრალოდ აშენებულს ვერ მოუარეს და ჩამონგრეულია და მიტოვებული ადგილი არის, რომელიც უდიდესი პერსპექტივის შეიძლება დაყოფილიყო, არაფერს ვამბობ ანაკლიის სპორტზე და არაფერს ვამბობ ლაზიკის განვითარებაზე, რომელიც ერთ-ერთი მთავარი ადგილი უნდა ყოფილიყო ამ ქვეყნის უსაფრთხოებისთვის და ამ ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის, ხო? ამ 12 წლის განმავლობაში არცერთხელ ბიძინა ივანიშვილს არ უსაუბრია იმ პრობლემებზე, რაც აქვს და არცერთი დაპირება არ შეუცვლებია, რაც ზუგდიდს და სამეგრელოს მისცა 2012 წელს და გუში მოგვევლინა ისევ დუშკაბინით და ზუგდიდელებს და სამეგრელოს უთხრა ისევ არაფერი, ისევ შეთქმულების თეორიები, ისევ წარსულზე ლაპარაკი, მაგრამ არცერთი სიტყვა უბრალოდ მომავალზე და უფრო მეტი შემიძლია. მხარდამჭერებზე მინდა კითხოთ. კი, აი ვინც იყო მიყვანილი და ვინც სავარაუდო შესაძლოა ყოფილიყო ჩართული სწორედ ამის ორგანიზაციაში, ძალიან ნიშანდობლივი იყო დათო შენგელიას იქ გამოჩენა და მისი აღიარება, რომ კი ეხმარება ოცნებას, ხო ხშირად ახსენებთ მას. გვითხარით მეტი ამ თემაზე, რატომ იყო საინტერესო და ნიშანდობლივი შენგელიას სწორედ იქ მისვლა, რა კავშირი აქვს მას არამხოლოდ ოცნების ხმების დაცვასთან, არამედ წართმევასთან სხვა პარტიებისთვის ხმების. წართმევასთან სწორად აღნიშნეთ, პირველი იმას ვიტყვი, რომ გუშინ ამ გამოყვანილი ხალხიდანაც, ხალხის, ვინც მან ყავდა, აიქიდან 80% ქართულ ოცნებას ხმას არ აძლევს. ამაში ხმად ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ ჩვენ ამ დღეების განმავლობაში გვირეკავდნენ საჯარო მოხელები და გვეუბნებოდნენ, რომ აიძულებდნენ მათ შეხვედრაზე მისულიყვნენ. ეს ადამიანები არ არიან ქართული ოცნების ამომრჩევლები და ჩვენ გვეუბნებოდით, რომ რადგან ეს შიშის ფაქტორი ძალიან არის, გვეუბნებოდით, რომ არაფერი მისულიყვნენ ჩვეულებრივად აქციაზე, მაგრამ არცერთი ეს ადამიანი თვითონ ძალიან კარგად იციან ქართული ოცნების წევრებმა, ზუგდიდელებმა განსაკუთრებით იციან, რომ ზუგდიდში და სამეგრელოში მათ წაგებული აქვთ არჩევნები. ამიტომაც არის, აი ის, რომ აი ეს ისტერიკა აქვს, რომ ზუგდიდში და სამეგრელოში იციან, რომ წაგებული აქვთ არჩევნები და მე აღვნიშნავ ასევე, რომ 2012 წლიდან დღემდე, 2012 წელსაც კი არ მოუნგია სამეგრელო ბიძინა ივანიშვილს, ამიტომაც არ უყვარს მას განსაკუთრებით ზუგდიდი და სამეგრელო და ამიტომაც ვერ იტანს ზუგდიდს და სამეგრელოს. აი იმის გამო, რომ აქ იციან, რომ წაგებული აქვთ და ისტერიკა აქვთ, აი ამიტომ ჭირდებათ მაგალითად დათო შენგელიას გამოჩენა ამ ყველაფერში და ხა რომ ვიცოდეთ ვინ არის დათო შენგელია. დათო შენგელია მარტო ყოფილი ტყიზმების მეტაური არ არის, ის დათო შენგელია, რომელსაც უბედურება უკავშირდებოდა მათ შორის 90-იანი წლების ზუგდიდში და სამეგრელოში. დათო შენგელია დღეს არის ადამიანი, რომელიც კონტრაბანდის ბიზნესში არის და რომელიც ნარკოტიკულ საშუალებებს არიგებს დღეს ზუგდიდში იმისთვის, რომ ხმები მოიპოვოს ქართული ოცნების სანაცვლოდ. არა მხოლოდ პირადობის მოწმობების ჩამორთმებით არის დაკავებული, პირდაპირ დავალება აქვს დათო შენგელიას ახლო მყოფ ადამიანებს, რომ იმუშაონ ნაციონალური მოძრაობის ამორჩეულზე, რომ მათგან ამოიღონ პირადობები 10-20 პირადობა, 30 პირადობა და ასე შემდეგ და თქვა გუშინ აღიარა, რომ მეო კიო მუშაობ ქართულ ოცნებაზე, ხო? ეს არის, რაც დათო შენგელიას შეუძლია და ასევე არა მხოლოდ დათო შენგელიას, ხა გუშინ რა ვნახეთ, გუშინ ვნახეთ, რომ წარმოუდგენელი რაღაცა. გიორგი გამსახურდიასაც ახსენებდა, ამბობდა, რომ მისი მეგობარი ვარო და რაღაც ამით ისნიდა. სამწუხარო გიორგი გამსახურდიაც მათ შორის, ნუ გიორგი გამსახურდია კიდე ცალკე ტრაგიკული შემთხვევა არის, რომ ზიად გამსახურდია შვილი, რომელმაც ამ ქვეყანას დამოუკიდებლობა მოუპოვა, ემსახურებოდეს რუსულ რეჟიმს. ზიად გამსახურდია ყოველ არჩევნებზე არის ხოლმე ზუგდიდში და ყოველ არჩევნებზე ცდილობს ეგრეთ წოდებული ზიადისტების მობილიზაციას ქართული ოცნების სასარგებლოდ და გიორგი გამსახურდიასგანაც ეს არ არის ახალი ამბავი, რომ მეც გეთქვით, წარმოიდგინეთ, სემეტ ათო შენგელიასთან ერთად და კანონიერ ქურდ ლევან მარღიასთან ერთად სემეტის თავმჯდომარე დავით ნარმანია დადის ზუგდიდში და ამომრჩევლოს ეხვეწება, რომ ხმა მოგვეცით. აი ვიცით, რომ ბევრი დავაშავეთო, მაგრამ ხმა მომეცით და სადაც არ გაზდით, ცდილობენ, რომ პირადობის მოწმობები ამოიღონ. როგორ არის სახელმწიფო და კრიმინალი ერთმანეთში არეული, რომ ამით ცდილობენ, რომ რაღაც სიტუაცია ზუგდიდში და სამეგრელოში გადატეხონ, მაგრამ
გუშინ და მასახოდრამაც ანახარო არავინ არ უსმენდა ხალხი როგორც ბიზნეს გამოსული და გამოსული და გამოსულის დროს მიდიოდა უკვე იმიდან შეხვედრიდან ხო მაგრამ მაგროვით ცელობებიც არ უნდა ქონდეთ ეხლა ამპირადობის მოწოვების ჩამორთმების ნარკოტიკული ხო ისე ბევრი განცხადება ჰქონდათ ხალბატონო ანა ამპირადობებზეც განსაკუთრებით და რაიმე ფორმალური რეაგირება ჰქონდა თუ არა მაინც შინაგან საქმეთა სამინისტროს მარტო თქვენი არა ის ფედის განცხადებაც იყო რაც რაღაცნაირად სისტემურობას აჩვენებდა და ზუგდიდი როგორც ჩანს განსაკუთრებული სამიზნეა. არანაირი არ ქონია, მე მივმართე მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს და მივმართე პროკურატურას სამ საკითხთან დაკავშირებით. მე უფრო მეც გეტყვით, რომ ეს საერთაშორისო ორგანიზაციებს მათ შორის მტკიცებულებები წარუდგინე და აუდიო ჩანაწერები მოასმენინე ამასთან დაკავშირებით, როგორ ყვებიან ადამიანები, რომ მათთან მივიდნენ პირადობის მოწმობის ჩამოსათმოდ, რა თქმა უნდა კონფიდენციალობის დაცვით, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის ძალიან კარგად, რომ ყველა ეს ადამიანს რისკოშ ვაყენებთ, ძირითადად ესენი არიან საჯარო მოხელეები, საჯარო სამსახურში მუშაობენ და არა მხოლოდ და მე მივმართე პროკურატურას და ვთქვი, რომ მე მაქვს ეს მასალები და დამკითხეთ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე შემიძლია რომ მოგაწოდოთ თქვენ ამაზე ინფორმაცია. არაფერი, საერთოდ არაფერი. რეაგირებაც კი არ ქონია და არც ის შეუმჩნევია არც ერთი ეს განცხადება, მაგრამ ყველაზე მთავარი ამ ყველაფერში რა არის, რა შემიძლია მე განვასხვაო ბოლო არჩევნებისგან განსხვავებით, რაც მე მაიმედებ ძალიან და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ზუგდიდ სამეგრელოში ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა იქნება პირველ ადგილზე. ანუ რა მაიმედებს, ნახეთ, ბოლო არჩევნებზე პირადობის მოწმობების ამოღება მათ შეძლეს, რამაც საბოლოო ზუგდიდ და სამეგრელოში ძალიან ცოტა სხვაობით გადაწყვიტა ბედი არჩევნების. მაგრამ ეხლა მასიურად ამას ვერ ახერხებენ, იმიტომ რომ ადამიანები ჩვენ გვირეკავენ, ადამიანები ჩვენ გვეუბნებიან, მოდიან ჩვენთან, აი დევნილთა ჩასახლებაში იყვნენ ინგირში, ესეც სოფელი არის, ოირემეში, სადაც დევნილთა ჩასახლებაში მისული იყვნენ და თვითონ პირადობაზე დევნებოდნენ, რომ 200 ლარს მისცემდნენ და გაყარეს დევნილებმა და უთხრეს, რომ არ გაყიდიდნენ თავიანთი სამშობლოს ევროპულ მომავალს 200 ლარზე. ამიტომაც აი ეს რომ აი ამას ვერ აკეთებენ ესე მასიურად, არც არავის ეშინია. ამათი მარგი კოეფიციენტი არის 0, უბრალოდ ეს შეუძლიათ ესე ქუჩაში გამოყარო და ვიღაცასთან აგინონ ან შეურაცხყოფა მიაყენონ, თორე ხა დათო შენგელეს ვისე შენია, დათო შენგელეს მე რო ვასახელებ, ჩემი ეშინია და მემალება მე ზუგდიდში და აღარ განისრო სადმე მე არ გადამეყაროს, მაგრამ ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე კიდევ ერთხელ, რომ წაგებული აქვს ქართულოსნებას და წააგებს ზუგდიდში და სამეგრელოში, მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული, ვერანაირი პირადობის მოწმობის ჩამორთმევა ვერ უშველის ქართულოსნებას, დასრულდება 26 ოქტომბერს და 26 ოქტომბერს საქართველოს მოქალაქეები იზეიმებენ გამარჯვებას.